საქართველოს ფინანსთა მინისტრმა კი საჯარო ლექცია ეკონომიკის საერთაშორისო სკოლაში ჩაატარა. თემა ქვეყნის ეკონომიკური ზრდის ტენდენციები იყო. დიმიტრი გვინდაძე სკოლის მართვალთა საბჭოს წევრი და უმაღლეს სასწავლებელთან აქტიურად თანამშრომლობს. ლექცია კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ISET ბოლო წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა როგორც კადრების სამჭედლო, მათ შორის ფინანსთა სამინისტროსთვის, საქართველოს ეროვნული ბანკისთვის და მრავალი სხვა ორგანიზაციისთვის, სახელმწიფო სექტორში და კერძო სექტორშიც კი. ასე რომ ჩემთვის დიდი პატივია დღეს აკოპდა, დღეს მივხვდით საქართველოს ეკონომიკურ ტენდენციებს. დღეს ჩვენს უნივერსიტეტს განსაკუთრებული სტუმარი ყავს საქართველოს ფინანსთა მინისტრის სახით. ის ISET-ის მეგობარი და პარტნიორია. გვეხმარება იმ პროექტების განხორციელებაში, რის შედეგადაც აქ იზრდებიან ნიჭიერი და წარმატებული ეკონომისტები.